მეცხრე არხიც არ მოგიდგენთ გადაცემას გრიფის გარეშე. Სკანდალური ფაქტები. Რისანაცვლოდ გადაუხადა ფული ხაშურის პოლიციაში დაღუპული სოლომონ ქიმერიძის ოჯახს ბანო მერაბიშვილმა. Საღამო მშვიდობისა, მე ზვია თხელიძე ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. Რისანაცვლოდ გამოიყო ბანო მერაბიშვილის პირადი ბრძანებით 18.750 ლარი ხაშურის პოლიციაში. Გაურკვეველ ვითარებაში დაღუპული სოლომონ ქიმერიძის ოჯახისთვის. Გვემუხრებოდნენ ბავშვები ქავშულების პატრონი ქავს ქალიშვილი გოგო ქავს კარში ვერ გამოვა ერთი შვილი ქავს ქმარი დაკარგე და შვილებიც უნდა დაკარგოოდა მეტი გამოსავალი არ იყო რატომ გადაირიცხა შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოყოფილი კომპენსაცია ხაშურის გამგეობაში და რატომ მიიღო ქიმერიძის ოჯახმა 3.750 ლარით ნაკლები 15000 ლარი ხაშურის გამგეობიდან მომიტანეს და მერე ჩამიყვანეს ერთი კვირის მერე და ოფიციალურად მოვაწერე ხელი საბუთზე, რომ ეს იყო კომპენსაციის სახით. რატომ აუკრძალა სოლომონ ქიმერიძის ოჯახს ჟურნალისტებთან საუბარი მერაბიშვილის პოლიციამ და სად იგეგმებოდა ძალოვანების ქმედებები. ჭირის უფლის ოჯახში ხო არ დასხდებოდნენ და იქ ხო არ გაარკვევდნენ ახლა იმ დღის გეგმას, მომავალი დღის გეგმას, რა ვის დაავალ ხო წარმოგი სადღაც ხო უნდა ყოფილიყო და სადღაც იყო აი ის ოჯახი. სოლომონ ქიმერიძის გარდაცვალების ფაქტზე დაწყებული გამოძიების ახალი მიმართულება. რატომ დამალეს ოჯახმაც და პოლიციამაც მერაბიშვილის კომპენსაციის მიღების ფაქტი? რატომ დარჩა მიწის გარეშე ნავდარანტკარისა და წინამძღვრიანტკარის მოსახლეობა? რა დავაშავეთ ღმერთთანა, ვერ გავიგე და საქონელი არ ვიყოლიო, გლეხი კაცი ვარ, მასაწავიდი. ცხედის რაიონის სოფლებში გაყიდული ათეულობით ჰექტარი მიწა და ღარიბი მილიონერი, რომელიც ხელისუფლებას სამი ტომა რა ცემენტის ფულს თხოვს. აი ეს დინარი ადიდა ჩვენ, პეტრაც რიყია. ჩემი ხელით სანამ არ გადავღობე, სამი პარკი ცემენტი არ მომწეს, რომ ჯებირი გამეკეთებინა. მოიცა, მილიონერ სახელმწიფოსგან არაფერი უნდა? მისი დავალებით აფორმებდნენ მიწებს ფიქტიურ მესაკუთრეებზე. კიდევ ერთი ბრალდება ცეზარ ჩოჩელის მისამართით. და ერთი ეგა გქონდა და ეგა წაუღიათ და რა ვიცი, ჩვენ არ ვიცით თუ წაუღიათ. და ჩოჩელისაო რა აკავშირებს გაყიდულ მიწებთან მცხეთა მთიანეთის ყოფილ გუბერნატორს? შევწუხდი უკვე რა, ვისაც ცოლი რო ქმარს არ არაძლევს, ეგა ჩემი ძალია. ვინ შეისწავლის გასხვისებული მიწების კანონიერების საკითხს? რატომ მოუხსნა კულტურის სამინისტრომ საყდრისის საბადოს უძრავი ძეგლის სტატუსი? სამინისტრო ძალიან ჭირდება, რომ ძეგლის გადაადგილება, ანუ მოძრავი ძეგლი გახდეს, აუცილებლად მოხდება მისი გადატანა. რა ბედიელის 5400 წლის მემკვიდრეობას, რომელსაც მოძრავი ძეგლის სტატუსი მიანიჭეს? საყდრისის გადატანა ნიშნავს ძეგლის განადგურებას. არის თუ არა ოქროს მოპოვების რესურსი საყდრისის საბადოში? დაზე დაბობენ მეცნიერები. არ იყო ოქრო საბადო, თუ კი საბადო მუშავდებოდა ექსპერიენციის მადანი. ჩვენ აღმოვჩნდით, რომ ჩვენ ვისავთ კულტურულ მემკვიდრეობას და ისინი გვეუბნებიან თქვენი ტყუები და ჩვენ მხარეს არის ნახევარი მსოფლიო და მთელი მსოფლიო და იძახიან, რომ საქართველოს არის ოქროს მოპოვების ქვეყანა უძველესი დღეს და ესენი იძახიან, რომ არ არის. რა მაღაშფუთა 8 წლის წინანდელი აღმოჩენის თანაავტორი გერმანელი მეცნიერები. ცოტა არ იყო შეურაცხყოფილი ვარ იმის გამო, როგორც ქართველი მეცნიერები მოიქცნენ. არავინ არაფერ შეგვეკითხა. თუ კამათი უნდათ ვიკამათოთ. მაგრამ ამის გაკეთება ჩუმად საერთაშორისო სტანდარტებში არ ჩდება. რა კავშირი აქვს საყდრისის ოქროს საბადოებთან აგვისტოს 5 დღის შემქმნელებს? კობა ნაყოფიას და პაპუნა დავითაიას. ვანო მერაბიშვილის ბრძანება ნომერი 159. ეს იმ ბრძანების ნომერია, რომლის თანახმადაც შინაგან საქმეთა მაშინდელმა მინისტრმა ხაშურის პოლიციაში გაურკვეველ ვითარებაში 2012 წლის 27 თებერვალს გარდაცვლილი სოლომონ ქიმერიძის ოჯახს ფული გადაურიცხა. ვანო მერაბიშვილმა ბრძანება 1 მარტს, ანუ ქიმერიძის დაღუპვიდან 3 დღის შემდეგ გამოსცა. თუმცა, როგორც ირკვევა გარდაცვლილის ოჯახს, მათთვის გამოყოფილი თანხა სრულად არ მიუღია. პატიმრობაში მყოფი შინაგან საქმეთა მინისტრის ამ ბრძანების შესახებ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 122 გვერდიან დასკვნაში წერია. ანგარიში მოყვანილი ფაქტები,
Oriatas tertmet, Oriatas tormet lepsi, Shinagan sakmetas sam ministros mier. Aramis nobriva taharju, milioane tanertat. Tavar procuraturas, Shemdgumi reagire bisatvis, ukvega da exauna. Ეს იყო კომპენსაციის სახით, რომ დაიღუპა სახელმწიფო დაწესებულებაშიო და ოჯახს დაвихმართო, რომ სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ახართო, რომ დამარხვის ფულიო. Მაგაზე ძალიან წინააღმდეგი ვიყავი, ჩემი ბიჭი ძალიან ცუდად იყო, ავათარი ეპილეფსიით არის დაავადებული, ძალიან ნერვიულობდა. Მე ესე გამოდის, რომ მამის გაყიდვა, როგორც იქნება, მე ისე დავმარხავ მამაჩემს. 2012 წლის 27 თებერვალს ხაშურის პოლიციაში გაურკვეველ ვითარებაში დაღუპული სოლომონ ქიმერიძის ოჯახს ფულის აღება არ უნდოდა, მაგრამ მოუწია. შეთავაზების ავტორი თავად შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელი ხელმძღვანელი ივანე მერაბიშვილი იყო. ყოფილმა მინისტრმა ქიმერიძეების ოჯახის უფროსის ტრაგიკული დაღუპვის საკომპენსაციოდ 18.750 ლარის გაცემის ბრძანებას ხელი მოაწერა. ქიმერიძეებმა ამ თანხის მხოლოდ ნაწილი მიიღეს. და ისიც არა შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, არამედ ხაშურის გამგეობის სხვადასხვა სამსახურებიდან. 15.000 მომცა გამგეობამ, ხაშურის გამგეობამ. მერე 2.000 კიდე, სოთ ჩვენ ვიყავართ სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ვიყავით მაშინ და 1.000 ლარით ის დაგვეხმარა სოციალური და 1.000 ლარით კიდე გამგეობა. 7 სულ ავიღე 17.000 ლარი. ოფიციალურად საბუთებზე ხელი მაქვს მოწერილი. 2.000 ლარი ბანკში გადმომირიცხეს საქართველოს ბანკში. ანგარიშზე ავიღე, ოღონდ ერთჯერადი დახმარებაო და მერე გამიუქმეს ანგარიში და 15.000 ლარი ხაშურის გამგეობიდან მომიტანეს და მერე ჩამიყვანეს ერთი კვირის მერე და ოფიციალურად მოვაწერე ხელი საბუთზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით ქიმერიძეების ოჯახისთვის 18.750 ლარის გადაცემის შესახებ ბრძანება პატიმრობაში მყოფმა ყოფილმა შინაგან საქმეთა მინისტრმა 2012 წლის 1 მარტს გასცა. ანუ სოლომონ ქიმერიძის გაურკვეველ ვითარებაში დაღუპვიდან მალევე მესამე დღეს. სოლომონ ქიმერიძის მეუღლე აცხადებს, რომ ფულის აღება აიძულეს. 47 წლის სოლომონ ქიმერიძის ტრაგიკული დაღუპვიდან თითქმის წელიწად ნახევარი გავიდა, თუმცა დღემდე უამრავი კითხვა რჩება. ცალსახად ნათელი მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის და მისი ყოფილი მთავრობის მცდელობებია. ხაშურის პოლიციაში მომხდარი საზოგადოების ყურადღების მიღმა დარჩენილიყო. სოლომონ ქიმერიძის სახლში მისვენებიდან, ანუ 28 თებერვლიდან, დაღუპულის სახლთან ქვიშხეთში, ათეულობით პოლიციელმა და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა მორიგეობა დაიწყეს. მათ ჭირის უფლებს, მედიასთან და ხელისუფლების ოპოზიციაში მყოფ ადამიანებთან კონტაქტი მაქსიმალურად შეუზღუდეს. შეიძლება მოქალაქე ვარ, ჟურნალისტი არასოდეს არ ყოფილა და მინდა მიუსამძიმრო. არც მე ვარ ბატონო პოლიციელიოს ბატონო. მე გამიჩიხავ სადგაგონილა, მაგრამ საქართველოს გინახიათ რომ ყანაჩუძე კაცი მოვიდეს და არ შეუშვა. კარგის პრაკეცო, თქო თუ არ მიგა. მიდი ხარ თუ არა? იცით რომ მე შემიძლია ხა გიჩივლავ? ადგილზე სიტუაციის კონტროლთან ერთად ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა, რომ მის მიერ კონტროლირება სატელევიზიო არხებზე მხოლოდ ის ინფორმაცია გასულიყო, რომელიც არ დააზიანებდა პოლიციის, ხელისუფლების და წინა საარჩევნო სამზადისში მყოფი ნაციონალური მოძრაობის იმიჯს. სხვადასხვა საინფორმაციო გამოშვებები ამ თემაზე მაშინ თითქმის იდენტური ტექსტებით საუბრობდნენ. გარდასული სოლომონ ქიმერიძის ოჯახმა და ახლობლებმა გუშინ ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერების სახლში არ შეუშვეს. გარდასული სოსო ქიმერიძის ოჯახმა და ახლობლებმა გუშინ ბიძინა ივანიშვილის მხარდამჭერების სახლში არ შეუშვეს. გარდასული სოსო ქიმერიძის ოჯახმა და ახლობლებმა ქართული ოცნების წარმომადგენლების სახლში არ შეუშვეს. სოფელ ქვიშხეთში ოლიგარქის პარტიის წევრები რამდენიმე სამაშუკო ტაქსი და ერთ-ერთი ელეკომპანიის გამერების თანხლებით ჩავიდნენ ივანიშვილის თანაპარტიელები. გარდასული ოჯახისგან ცხედრისთვის ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვდნენ. სოფელ ქვიშხეთში ოლიგარქის პარტიის წევრები რამდენიმე სამარშრუტო ტაქსით და ერთ-ერთი ტელეკომპანიის კამერით ჩავიდნენ. ივანიშვილის თანაპარტიელები გარდაცვლილის ოჯახისგან ცხედრისთვის ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარებას მოითხოვდნენ. სოფელ ქვიშხეთში ბიზნესმენის კოალიციის წევრები რამდენიმე სამარშრუტო ტაქსით და ერთ-ერთი ტელეკომპანიის კამერით ჩავიდნენ. ბიზინა ივანიშვილის თანაპარტიელები გარდაცვლილის ოჯახისგან ცხედრისთვის ალტერნატიული ექსპერტიზის ჩატარებას მოითხოვდნენ.
დაღუპული სოლომონ კიმერიძის ბავშვობის მეგობარი ალეკო სუთიაშვილი ამბობს, რომ კიმერიძეების სახლთან მორიგეობა და იქ მყოფი ადამიანების ვალდებულებები ქვიშხეთის ერთ-ერთი მაცხოვრებლის სახლში იგეგმებოდა. ჭირისუფლის ოჯახში ხო არ დასხდებოდნენ და იქ ხო არ გაარკვევდნენ, ეხლა იმ დღის გეგმას, მომავალი დღის გეგმას, ვის დავალ ხო წარმოგი, სადღაც ხო უნდა ყოფილიყო, სადღაც იყო აი ის ოჯახი. და ნუ იქ მიყავდათ ეს ყველა, იქ ალბათ ზოგი პროფესიონერი იყო, ზოგი არ ვიცი, ხომ პირობითად გათავისუფლებული და ასე და შემდეგ ვიღაცემა ხო ამოიცნეს მე ეს ხალხი არა, ვინ იყვნენ. ხო და იქ ხდებოდა რამ ყველაფრის გადაწყვეტილების მიღება, რა უნდა ექნათ, როგორ უნდა ემოქმედათ და ასე და ასე შემდეგ. ხაშურის პოლიციაში მომხდარიდან მოკლე ხანში პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ეგას ღულაძემ პოლიციელების დაღუპულის ოჯახის წევრებთან ყოველგვარი ურთიერთობის შესაძლებლობა გამორიცხა. მინისტრმა კი მომხდარი გამოძიების დასრულებამდე დიდი ხნით ადრე კვლავ წინასწარ შეაფასა. ყველა პოლიციელს აიგრძალა ოჯახთან ნებისმიერი კომუნიკაცია, მათ შორის სამძიმარზე მისვლა, რომ ეს არ ჩათვლილი იყო თუნდაც ირიბს ზეწოლაძან ზემოქმედებად საგამოძიებო პროცესზე, და ასევე მინისტრმა პირად კონტროლზე აიყვანა, რომ თითოეული პოლიციელი, რომელიც იმ წუთას იყოფებოდა შენობაში, ეფექტურად ითანამშრომლოს პროკურატურას. ჩვენი დღევანდელი ინფორმაცია, ჩვენი წინასწარი მოკვლევით ამ შემთხვევაში არ იქონდა უბედური შეხება, თუმცა ეს მაინც არის აღმაშფოთებელი ფაქტი ჩემის აზრით. ამიტომ მე გადავწყვიტე, რომ ჩვენ შევიღებთ ახალ წესებს. სოლომონ ქიმერიძე 2012 წლის 27 თებერვალს სახლიდან ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე გაიყვანეს. პოლიციაში მისთვის არც ბრალი წაუყენებიათ და არც დაკავებულ პირთა აღრიცხვის წიგნში გაუტარებიათ. სახელი არ ვიცი და გვარი ციცქიშვილი. გვარი. ხო. ნიცა იყავ. არც საბუთი უჩვენები, არც არაფერი. დაწებელი ვარ, აი ჯიბგირიო შემო. გავიდა სოთოი გარეთა და გაქრაწამ. გაქ. არც ის შეგვეკითხა, არც ვერ მოასწო ხელა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განმარტებით სოლომონ ქიმერიძე ხაშურის რაიონული სამმართველოს ადმინისტრაციული შენობის მესამე სართულიდან მეორე სართულზე კიბეზე ჩამოსვლისას კიბის მოაჯირიდან გადმოვარდა და პირველი სართულის ფოიეში დაეცა, რის შედეგადაც ხეულის მრავლობითი დაზიანებები მიიღო. ქიმერიძეების ოჯახში პოლიციელებისგან ფარულად მისულმა დამოუკიდებელმა სასამართლო ექსპერტმა მაშინ დაცემისგან მიღებულის გარდა ცხედარზე არსებულ სხვა დაზიანებებზეც ისაუბრა. თავისუფალ ვარდნას როცა აქ ადგილი, დაზიანებები უნდა იყოს განვითარებული სხეულის ერთ მხარეს. ამ შემთხვევაში მთლიანობაში ამას ადგილი ჰქონდა, რამე თუ მარცხენა ნახევარში იყო ეს დაზიანებები სხეულის განლაგებული, განსხვავებით იმისა, რომ მარცხენა სხივმარჯვის სახსრის მიდამოში, როგორც წინა, ასე უკანა ზედაპირებზე, ანუ სხვადასხვა ზედაპირებზე იყო დაზიანებები ჭრილობების და ნაშტევის სისნაჟღენთების სახით. თავისუფალი ვარდნის შემთხვევაში ის ვერ განვითარდებოდა ორივე ზედაპირზე ერთდროულად. სოლომონ ქიმერიძე ხაშურის პოლიციის შიდა კამერებს აუცილებლად უნდა დაეფიქსირებინათ. თუმცა პოლიცია მოგვიანებით განაცხადა, რომ შიდა კამერები მაშინ არ მუშაობდა. სოლომონ ქიმერიძის მეუღლე კი აცხადებს, რომ პოლიცია თავდაპირველად მათთან განსხვავებულ ვერსიაზე საუბრობდა. გვითხრეს, რომ ვიდეო თვალზე გადაღებულია და ხვალე გაჩვენებთ, მაგრამ მეორე დღეს გადათქვეს მერე. თან ერთი აზრი არც ერთს არ ჰქონდა. ერთი მოვიდო და მეტყო და კიბიდან დაგორდაო. დაკითხვის დროს რომ გამოვიყვანეთ, უკვე დავკითხეთ, თუ არაფერი არ დამტკიცებიაო, არაფერიო. გამოვიყვანეთო და კიბეზო ფეხი აუცილა და დაგორდაო. მეორე იტყო და მიეყუდაო მოაჯირსაო და მოაჯირმა ვერ გაუძლო და გადმოვარდაო მოაჯირიო და გადმოვარდა თვითონაცაო. ოჯახის ვერსიით სოლომონ ქიმერიძე სასტიკა დაწამეს. ოჯახის საკუთარი შეხედულების მედიისთვის გაზიარებას სოლომონ ქიმერიძის გარდაცვალების მეორე დღეს ჯერ კიდევ არ გაურბის და საკუთარ ვერსიებზე ხმამაღლა საუბრობს. ზოგი ამბობს კიბებზე დაგორდა, ზოგი ამბობს აივნიდან გადმოვარდა. ეს ზოგი პოლიციელები?
ჩვენ ვისთა სადაც მოხდა ეს ანუ ხაშურის მილიციის გაყოფილებაში. ტანზი აი ფეხებზე აქვს ისინი სულ ამოკვეჩილები, ამოკვეჩილები აქვს ფეხებზე. მუცელი გაჭრილი აქვს ახლა ეგა ეს ვის ქონდა, ღვიძლი ქონდა ჩათქვეფილიო შიგნით ვექიმს თუ თქვია და დალურჯებულები აქვს, ალაგ-ალაგს დალურჯებული. თავი აქვს კიდე ხო შეკერილი თავი. თუმცა მალევე ოჯახთან ჟურნალისტების დაკავშირება შეუძლებელი გახდა. მისმა შვილმა გივი ქიმერიძემ კი ტელეკომპანია რუსთავიორის მეშვეობით ასეთი სატელევიზიო განცხადება გაავრცელა. დღეს ოჯახი ამბობს, რომ ისინი აიძულეს. ღამით შემოვიდნენ სოზარ სუბარი და მის თანხლები ერთი 4 ადამიანი, მიცვალებულს აუწიეს მაიკა, გადაუღეს ფოტოები. Და ძალიან გთხოვთ რა, დაგვანებონ თავი რა და დაგვასაფლავებინო ჩვენი მიცვალებული. აღარ შეგვიძლია ამდენი ნერვიულობა და გვეყოფა ჩვენი სანერვიულო, ისედაც ძალიან თქო დაგვანებონ თავი რა. აღარ გვინდა ეს დაუკითხავად შემოპარვები და ისინი და ჟურნალისტი, ოპოზიციურ ჟურნალისტები და დაგვანებონ თავი. რუსთავიორიდან ცოტა კომენტარი გააკეთა გივი. ტექსტს წვილები იყოს უყალა. აქ კი შემეკითხა რომ ისიო ნუ შემოუშვებთ ნუ და მე ვეუბნო რატო არ შემოუშვებთ ჯაბა არ უნდა ნახო რითი არ გარი მე ხეხი სამგან გადატეხილი აქ დაკრული ამაში ჩაკრული და სისხლები ასე რომ ჩამოდიო და ჩაუდიო მუცელი და ხერხემალი კიდე რო ჩააცოს ბიჭებ სამგან ქონდა გადატეხილი გაუბედურებულ რო იტყვე აი გაუბედურებულ. ამ გვარვითარებაში კიდევ უფრო გაურკვეველია რის საფუძველზე გასცა ვანომერა ბიშვილმა ოჯახისთვის კომპენსაციის მიცემის ბრძანება. როდესაც მას ამის უფლება ან სავალდებულო სასამართლოს გადაწყვეტილების ან ნებაყოფლობითი სასამართლოს გარეთ მიღწეული შეთანხმების საფუძველზე ქონდა. ოჯახი აცხადებს, რომ შეთანხმებაზე უარს აცხადებდა. სასამართლოს გადაწყვეტილება კი არ არსებობს. Ამის შესახებ მე ერთხელ ინფორმირებული ჩვენ არ ყოფილვართ. თანხის შესახებ არაფერი იცოდა სოლომონ ქიმერიძის გარდაცვალების ფაქტზე დაწყებულ საქმეზე შიდა ქართლის საოლქო პროკურორის მოადგილემაც. არც პოლიციელებს და არც ოჯახის წევრებს მისთვის ფულის შესახებ არაფერი უთქვამთ. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ანგარიში ნათქვამია, რომ სამინისტრომ დახმარების გაწევის შესახებ მინისტრის ბრძანების გარდა სხვა დოკუმენტი, რომელიც სამინისტროს მიერ ამ ხარჯის გაწევის კანონიერებას დაადასტურებდა, ვერ წარმოადგინა. აღნიშნული ნოსტის გადამოწმება დაიწყება უკვე ფაქტურად პრევანტელ ვიდან ასებობ კაცთან. ის გასაგებად რა სამართლებრივი საფუძვლებით იქნა გამოყოფილი თანხა, რაც დაკნობით ხელისუფლების მხრიდან ქიმერიძეების ოჯახისთვის სხვადასხვა შეთავაზების მცდელობა სოლომონ ქიმერიძის დასაფლავების შემდეგაც არ შეწყვეტილა. შვილი გივი ქიმერიძე ხაშურის გამგეობაში დაასაქმეს. მის დასკის სწავლის გასაგრძელებლად გადასახადის ნახევარიც კი გადაუხადეს. რა უნდათ აი რა ზა სასწავლებელში ხა ყველა დედას უნდა თავის შვილს ასწავლოს და გზაზე დააყენოს, მაგრამ რო არ მქონდა საშუალება ვერ შევიყვანე და ვერ ვასწავლე. სულ ძალის წამაყვანინეს ეგეც. მე კიდევაც უთხარი მე იმ დირექტორს რომ იმაყვანინეს, რომ მე მეთქე ეს მთავრობა მაშინ არჩევნები მოდიოდა უკვე არჩევნების პერიოდი იყო და ეს მთავრობა რო გადადგეს მეთქე მე ამ ბავშვს ფულს ვეღარ გადაურიცხავ მეთქე. არაო, რა გინდაო გადავწე ჩვენ მარტო მომიტანეო მინდობილობის ცნობა გამგეობიდანო და მე ვარ ვატვეჩაიო დირექტორმა მითხრა რომ მე გადავარიცხინე ფულსო. გადაურიცხეს 9 წლისა და მე დამიტოვეს რაერში. მიდი ქართულა. ერთ-ერთი ვინც ქიმერიძეების სახლთან აქტიურობდა გურამ სუთიეშვილია. შუახრის მამაკაცი ჟურნალისტების მიმართ აგრესიული იყო და მათ ცემის მუქარითა და გინებით აიძულებდა მიმდებარე ტერიტორია დაეტოვებინათ. აქვეა მისი შვილი კობა სუთიაშვილიც, რომელიც პოლიციის თანამშრომელი იყო. დღეს გურამ სუთიაშვილი სოფელში გამოჩენას ერიდება. მისი შვილი კი პოლიციიდან გაათავისუფლეს და თბილისში კერძო კომპანიაში მუშაობს.
Guram Sutiashvilis natsvlad jurnalistebs misi meugle kupasuxobs da misi ojakhis tsevrebis mokhmedebebs Kimeridzeebis tkhovnit asabutebs. Kimeridzeebi bravdebebs uarqoben. Tkuen mokhmarma jurnalistebs rato agina. Aru ginebia chem khmarts jurnalistebisvis qvelaperi kompyutershi zalyan kargat ashan. Mem goni tkuen kompyutershi gadagebas. Rai? Ush gadagebas rato ush. Rato ushlida tkhoves da imito ushlida. Roare tkhovara vinme tsinaqndegi tsabidoda. Kimeridzeebis ojakhshi dausrulebeli klova. 2012 წლის 27 თებერვალს ხაშურის პოლიციაში გაურკვეველ ვითარებაში დაღუპული სოლომონ ქიმერიძის დედამ 75 წლის ირინა ბლიაძემ ერთი კვირის წინ ინფარქტი გადაიტანა და ახლა მას ქალიშვილები უყვარია. დაღუპული სოლომონ ქიმერიძის მეუღლე და შვილი ბაკურიანში სეზონური სამუშაოს გამო სახლში დაბრუნებას კვირაობით ვერ ახერხებენ. მეორე შვილი Kiwi Kimeridze გამწვავებული ეპილეფსიის გამო ოჯახის განცხადებით სამკურნალოდ ნათესავებთან თურქეთში გაემგზავრა. Kimeridzeებმა პროკურატურაში სარჩელი უკვე შეიტანეს. ახლა ისინი დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი გამოძიების შედეგებს ელოდებიან. ცხეთის რაიონის მოსახლეობა ყოფილი გუბერნატორის Cezar Ciocelis წინააღმდეგ, მიწის გარეშე დარჩენილი ნავდარანთ კარისა და წინამძღვრიანთ კარის მაცხოვრებლები ყოფილ გუბერნატორს მათი სოფლის მიწების გასხვისების გამო ედავებიან. ისინი თვლიან, რომ ჩოჩელმა მიწები ფიქტიურ მესაკუთრეებზე გადააფორმებინა, შემდეგ კი მაღალფასად მესამე პირებზე გადაყიდა. მათ შორის, ვინც ოფიციალური დოკუმენტების თანახმად ათეულობით ჰექტარ მიწაში მილიონამდე ლარი გადაიხადეს, სოციალური დახმარების მიღების მსურველები წარმოჩნდნენ. ზურაბ კუკულაძის რეპორტაჟი მცხეთის რაიონიდან. ნიკოლოზ გიგაური სოფელ ნავდარანტკარში უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. ოთხსულიანი ოჯახი თვიდან თვემდე თავის გატანას სოციალური დახმარებიდან მიღებული თანხით ახერხებს. სოციალურად აუცილებელია, პატარა ბავშვები მყავს და ნაკვეთი მქონდა, რაღაცა მომყავდა, გავდიო ცოტა იოლას რა. დროები თუ არა აქვს, მომდა ჩემის. და რეალურად არც ახლი არ არის თქვენი? არა, არც ახლი არ არის. მომდა ჩემის დანატოვა არის და დროები თუ არა აქვს, მომდა ჩემის. ნიკოლოზ გიგაურის უახლოესი იმედები ამ მაკე ღორთან არის დაკავშირებული, რომელიც სრულად მისი საკუთრება არ არის. ღორს ძმასთან ერთად საზიაროდ უბრის. ნიკოლოზ გიგაურმა კარგად იცის, რომ მისი ოცნება, ჰქონდეს დიდი მეურნეობა, უკვე არარეალურია, რადგან რამდენიმე წლის წინ მის საკუთრებაში არსებული მიწა ჩამოართვეს. 5500 მეტრი. მე როგორც გავიგე სოფელში, ის ნაკვეთები გაიყიდა უთო, წაგვართვესო, ესეთ სიტუაცია იყო და რაღაც საშუალება მქონდა, არც ფული მქონდა, რომ წასულიყავ ისადმე, ან მეჩივლა, ან ვიღაცას თუ ან ვისთანმე სულიყავ, ისაც არ ვიცი. გასიმინი მოყავდა ხან ხორბალი ხანის და ხამფქავით, ხან იმას ჭამდით, ხან იმას ჭამდით, ხან ჭადებს ჭამდით რა. ის სოფელი არის საშუალებაც გქონდეს. ქიშვარდ ხუციშვილი ნიკოლოზ გიგაურის მეზობელია. ისიც უმშევარია. და როგორც სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი გაჭირვებაში ცხოვრობს. თუმცა საჯარო რეესტრის მონაცემებით, მახლობელ სოფელ გალავანში ქიშვარდ ხუციშვილი 1 მილიონ ლარად შეფასებულ მიწას ფლობს. 950000. და ვისგან შეიძლება ოფიციალურად ვინიყო ეს? ეკონომიკის სამინისტრომ გამოიტანა აუციონზე. შემოსავალი რა მაქვს? არა, მაგებს ვეღარ უთ იქნებ რა შემოსავლები მაქვს. ეგა ჟურნალისტების გამოსაძიებელი არ არის. ადგილობრივების ინფორმაციით ქიშვარდ ხუციშვილი ერთ-ერთია მათ შორის, ვისაც რეალურად მცხეთა მთიანეთის ყოფილი გუბერნატორის
Cezar Ciocelis uahluesi garemotsvis tsevrebis sakutrebashi arsebuli udzravi koneba piktiura daris gaformebuli. Ეს რა არის ხალხსა 40 მილიარდი უდევს აკაც. კი, მაგრამ მერე რა მოხდა? კაცო, ახლა რო არ მოწია კარგად, ფული არ მომკონდეს? რა შემოსავალი გაქვთ ფაშის ვითხარი? არაფერი, შრომობთ ხუთი კაცი სახლში და ეს შემოსავალი მაქვს. სამთავრობოში არ სადარაულო. ოფიციალური მილიონერი ქიშვარდ ხუციშვილი, რომელიც სამი ტომარა ცემენტის შეძენის და დახმარების მოთხოვნით ხელისუფლებას მიმართავს, გვარწმუნებს, რომ სულ ცოტა ხნის წინ მიწა საკუთარი თითქმის მილიონიანი დანაზოგით შეიძინა. აი ეს დინარი ადიდა ჩვენ. ეხლაც რიყი არის. წამიღო წყალმა. მთელი გამგეობა, მთელი სამინისტრო აქ იყო. სასაცილოდ ამიგდეს, პირველი არ ხიყავდათ. ლაიბი გაუშვეს. დიახ. ოდა აი ჩემი ხელით სანამ არ გადავღობე, სამი პარკი ცემენტი არ მომწეს, რომ ჯებირი გამეკეთებინა. მოიცა, მილიონერ სახელმწიფოსგან არაფერი უნდა? თქვენ ბრძანდებით მილიონერი. ცეზარ ჩოჩელის უახლოესი გარემოცვის მიერ მიწების ფიქტიურად გადაფორმების და შემდეგ მესამე პირებზე გადაყიდვის ფაქტებზე მცხეთის რაიონის თითქმის ყველა სოფელში შესაუბრებიან. სოფელ წინამძღვრიანთ კარის მოსახლეობა სოფლის საძოვრების 35 ჰექტარი მიწის ამ ფორმით გასხვისებას აპროტესტებს. რა დავაშავეთ ღმერთთანა, ვერ გავიგეთ? ა საქონელი არ ვიყოლიო, გლეხი კაცი ვარ, მასაწავიდი. არ მინდა თქვენი სამსახური, პენსია მაგ და აი ძროხას უნდა ვდიო და უნდა გამოიკვებო თავი. მშიერი საქონელი მოდის ყოველ საღამოთი, უწყლოდ, გადამშეული, გაუბედურებული და ესე რა. თუ იწველი და 10 ლიტრის, ლიტს გასულ წელს ეხლა იწველის 7 ლიტრს. ამ მიწის საბაზრო ღირებულება წინამძღვრიანთ კარში დღეს დაახლოებით 3.5 მილიონი დოლარია. ილია გზირიშვილმა ქონება ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ აუქციონზე 2011 წელს შეიძინა. მოგვიანებით კი შიპს ჯორჯიან ვენჩერს ენდ ინვესტმენტს მიყიდა. ადგილობრივების ინფორმაციით ილია გზირიშვილს 35 ჰექტარი მიწის საყიდელი ფული ნამდვილად არ აქვს. 3 მილიონი ნახევარი დოლარი კი არა, 300 დოლარი არ ეკრებოდა, იმიტომ რომ გითხარით, რომ ყადაღა ქონდა მის ქონებას დადებული, ბანკის ვალი ქონდა და დაუყადაღეს სულ ყველაფერი და მე ესეთი კაცი ყიდულობს ამ მიწას. თაღლითური სქემა გათამაშდა, აი ეს და ეს არის სხვა რამე, თაღლითე. უქონელი კაცი როდის იყო რამეს ყიდულობდა? მეჯუკეზე რო იყო გაფორმებული, მაგას ფული აქვს? მეჯუკეს ასე ეძახია. მაგაზი არ იყო გაფორმებული? მაგაზი ხო იყო გაფორმებული? მაგას აიდანი გაიფორმა ეს ნაკვეთები? ჩვენ ილია გზირიშვილი საგურამოში, ჩოჩელების კომპანიაში ლუდსახარშ ზედაზნთან ვიპოვეთ. როგორც გაირკვა, ის ლუდსახარშის ტერიტორიაზე მებაღედ მუშაობს. ილია გზირიშვილმა განაცხადა, რომ წინამძღვრიანთ კარში მიწა მართლაც შეიძინა და ერთ კვადრატულ მეტრში მხოლოდ 20 თეთრი გადაიხადა. რამდენიმე დღეში კი 35 ჰექტარი მთლიანად გაყიდა. კვადრატული მეტრი 80 თეთრიანი მოგებით, ანუ ერთ ლარად. ამის გარდა ილია გზირიშვილს სარფიანი ბიზნეს გარიგების სხვა დეტალები აღარ ახსოვს. 20 თეთრად ვიყიდე, 20 თეთრი გადავუხადე. აა, მაგრამ გადასახადები გადავიხადე წინას. ყველაფერი. გაკედის პროცენტი არ მაქვს შეტანილი და იმას შევიტანე ხოლმე. ჩვენ რა შემოსავალი გაქვთ გარდა? არაფერი, აბსოლუტურად. აა, ინდე რა დღეში. აი ხლა ბაღში მუშაობ ფიზიკურად. 20 თეთრად არის გაყიდული მიწა იმაში, რა ქვია, წინამძღვრიანთ კარში. არ არსებობს ვარია. გივი ბაქრაძე იცით ვინ არის? როგორ არის? გივი ბაქრაძის ზახალს აქვს დაყიდი 35 ჰექტარი 20 თეთრად. თვითონ მითხრა ამ კაცმა. ხო, 20 თეთრად. ენდერს ჩვენ არ ვატარებდით, ჩემო კარგო. ენდერს ატარებდა ეკონომიკის სამინისტრო. ილია გზირიშვილის შემდეგ წინამძღვრიანთ კარის 35 ჰექტარი მიწის ახალ მესაკუთრეს, შიპს ჯორჯიან ვენჩერს ენდ ინვესტმენტს, ავსტრალიის მოქალაქე გაიდე ფონდგალანდი, ავღანეთის მოქალაქე შაჰ მანსურ ამირშაჰი, მალდივის მოქალაქეები სალიმ იბრაჰიმი და ჰამიდ აბდულაფლობენ. რა არ ვიცი როგორ გაიყიდე ეგ ახლა? მე ჩემი თუ ლაპარაკობთ ორი როგორ გაიყიდე იქ ხეთაო? ვიყიდი დით მე რატო? ყველა სოფელში ვისაც უნდა და იყიდი და 10 კაპიკად კვადრატული.
ერთ გექტარს ვიყიდით მე მაგას. აი კრიფებოდა კაცო საფეში ფული და შეფუჩდებოდა. ნახეთ ალბათ მუქთა ჩაიგდეთ ხელში. უფასო ჩაიგდეთ ხელში ზაბარფაცებში იყიდეთ და იმას აი დაანიდეს ის რატომ იყიდეთ. ჩვენ დავნე მეცადა. ადგილიას ადგილი იყიდეთ ისე მე. ილია გზირიშვილი მცხეთის საკრებულოს აგრარულ საკითხთა ბუნებრივი რესურსებისა და გარემოს დაცვის კომისიის თავმჯდომარის გივი ბაქრაძის ნათესავია. ადგილობრივების ინფორმაციით მიწის გადაფორმებების და გასხვისების საკითხებს სწორედ გივი ბაქრაძე ხელმძღვანელობდა. მისი შვილის ტიტე ბაქრაძის სახელზეა გაფორმებული რვა ნაკვეთი სოფელ საგურამოში. მცხეთის რაიონში 15 ნაკვეთი მცხეთამთიანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციის საფინანსო სამეურნეო სამსახურის უფროსის ელდარ გულბათაშვილის სახელზეა გადაფორმებული. დავდარანთკაში მიწა გაიყიდა და მუხრანში მიწა გაიყიდა და წეროვაში მიწა გაიყიდა ყველა ფერზე მაგაზე შეიძლება რომ აი მუდმივის ეს მეტი პრობლემა არ არის ამ ქვეყანაში. მცხეთის რაიონის საკრებულოს გადაწყვეტილებით სოფელ ნავდარანთკარში 11 ოჯახს საკუთრებაში არსებული მიწები ჩამოართვეს. ამ ადამიანებს მიწის ოფიციალურად ფლობის ყველანაირი იურიდიული დოკუმენტი აქვთ. თუმცა საჯარო რეესტრის მონაცემებით ისინი მესაკუთრეებად არითვლებიან. ეს იყო 2008 წელს ოქტომბერში, შეცდომით დარეგისტრირდა ეკონომიკური განვითარების სამინისტრომ ჩვენი ნაკვეთები და გადასცა მცხეთის თვითმმართველ ერთეულს. ოღონდ რა ფორმით ეს ნაკვეთები მათ აღიარეს, რომ ეს შეცდომა გასასწორებელია და ნაკვეთები დასარეაბუნებელია უკან, ოღონდ რა ფორმით ეს ფორმა ჩვენ ვერ გვითხრეს. გურამ კობაიძე აცხადებს, რომ დაზარალებული 11 ოჯახიდან 8 სოციალურად დაუცველია. დამ ადამიანებს სასამართლო დავის წარმოებისთვის აუცილებელი სახელმწიფო ბაჟის და ადვოკატის მომსახურების თანხა არ აქვთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხელფეხი გვაქვს შეკრული და ვერ მიმართავთ სასამართლოს ვერანაირად, რათა მოხდეს სასამართლო განხილვა და ჩვენი სიმართლის დამტკიცება. მიწის მიღება ჩაბარების აქტები კიდევ ვიმეორებ, დედნები სულ ყველას გაგვაჩნია ხელზე გვაქვს, მაგრამ ვერანაირად ვერ რეგისტრირებთ აი ამ ნაკვეთებს. სოფელ ნავდარანთკარის მოსახლეობა სოფლის საძოვრების გასხვისებასაც აპროტესტებს. რა არ ჩაბარა, აბა მესოქონლეო, ჩვენ ძირითადად არაფერი შემოსავალი არ აქვს, არაფერი. აი ეს არის ჩემი ბაღი. აი მის შემოსავალი მაგ მარტო რასაც სიმის მოიყვან, კარტოფილს მოიყვან, მწვანილია რაღაცა, მეტი არაფერი, არაფერი არ აქვს. და ერთი ეგა გქონდა და ეგა წავუღიათ და რა ვიცი, ჩვენ არც ვიცოდით თუ წავუღიათ. ჩოჩელისაო და რა ვიცი, ჩოჩელი ვინ არის, ისაც არ ვიცი, არც მინახია ეს ჩოჩელი და საჯარო რეესტრის ბოლო ამონაწერების თანახმად შპს ინტერპლასტის დამფუძნებლები ცეზარ ჩოჩელი, მისი ძმა იაგო ჩოჩელი, დევი ოვაშვილი და ლუხუმ კაპანაძის კომპანია ლიმბოლტონ ინტერნეიშნალი არიან. 2009 წლის სექტემბერში სოფელ ნავდარანთკარის სარეზერვო მიწები დაახლოებით 55000 კვადრატული მეტრი მიწა სწორედ ყოფილი გუბერნატორის და მისი ბიზნეს პარტნიორების კომპანიას ინტერპლასტ გადაეცა. ვარშავის მერე გაირკვა, რომ მანამდე არც ხალხმა იცოდა, არც არავინ არ იცოდა, რომ თურმე ეს მიწები, რომელიც გონია, რომ ჩვენი სოფლის საკუთრებაა და ჩვენი სოფლის სარეზერვო ფონდია, საძოვრებად ქონდა დატოვილი, აღმოჩნდა ინტერპლასტ სახელზე გაფორმებული. ცეზარ ჩოჩელი შპს ინტერპლასტთან ყოველგვარ კავშირს უარყოფს და აცხადებს, რომ მიწის მართვის საკითხები მის კომპეტენციაში არ შედიოდა. ჩემი ძმა იყო 10% წილის მფლობელია ჩემი ძმა იმ კომპანიაში. მიდით მეთქი, 4-5 დირექტორი გამოიცვალა ინტერპლასში. თუ ერთი ციტყვის რო როდისმე რომელიმე ეტაპზე ჩავრეული ვარ მე იმ კომპანიის საქმიანობაში, სახალხოდ გამოვალ და ბოდიშს მოვიხდი. 2010 წლის სექტემბერში შპს ინტერპლასტმა ეს მიწები ვიტიბი ბანკში კრედიტის სანაცვლოდ დააგირავა. მოგვიანებით ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო ეს ქონება ბანკის ბალანსზე გადავიდა და სოფელ ნავდარანთკარის მოსახლეობა საძოვრების გარეშე დარჩა. 50 ჰექტარი არის სოფლისა და 6 ჰექტარი მოსახლეობის მიწების წეს არ ეყოთ. ეხლა რომ მოვიდეს ბანკი და შემოღობოს ეს მიწები, არა? ეს საქონელი სადააბა სამხალხო, ოთახებში ხوار შეიყვანს, არა, სადა დააჭაროს და არა და სხვა შემოსავალი ამ ხალხსოფელს არ აქვს. ეს მესაქონლეობას მიზნებს. ზედაზენის ლუცახარ საგურამოში დაახლოებით 24 ჰექტარი უკავია.
Cezar Ciocelis compania mes teritoria 2011 წელს სახელმწიფოსგან 1 ჰექტარი 1000 ლარად, სულ 24000 ლარად შეიძინა. 2010 წლამდე ამ ტერიტორიას შიპს საგურამოს ექსპერიმენტალური მეურნეობა ფლობდა. ამ მიწებით ცეზარ ჩოჩელის დაინტერესების შემდეგ შიპს საგურამოს ექსპერიმენტალური მეურნეობის დირექტორი მამუკა აბესაძე სხვა საქმეზე დაიჭირეს. პატიმრობა ემუქრებოდა მის შვილს გიორგი აბესაძესაც. კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სახელმწიფომ მათ მიწა სწორედ ცეზარ ჩოჩელის პირადი ინტერესების გამო ჩამოართვა. Სულიყო ეს ტერიტორია 24 ჰექტარი, რომელიც გამოისყიდა სახელმწიფოსგან ამ შეფესემ, რაღაც ნაწილი დარჩა იჯარის ხელშეკრულებით და ნუ მოკლედ ამ ტერიტორიაზე კიდე მთლიანად რაც არის დღეს ეს ქარხანა აშენებული რა. მოხდა ისე საბოლოო ჯამში, რომ წაგვართვეს. ჩვენ საერთოდ უკვე აღარც კი გვიფიქრია, რომ აი რაღაცნაირად შეიძლებოდა ამ მიწის გამოსყიდვა, ანუ შებრძოლების უნარიც აღარ ჰქონდა უკვე იმ მომენტში. გიორგი აბესაძე აცხადებს, რომ პროკურატურის მიერ განხორციელებული რეპრესიების გამო ოჯახმა ორივე ნაკვეთი დაკარგა. მოგვიანებით ეკონომიკის სამინისტრომ ცეზარ ჩოჩელის ქართული ლუდის კომპანიას მიწა პირდაპირი მიყიდვის წესით. 1 კვადრატული მეტრი 10 თეთრად მიყიდა. იმ პერიოდში აქ 1 კვადრატული მეტრი მიწის საბაზრო ფასი დაახლოებით $50 აღწევდა. რატომ მოუხსნა კულტურის სამინისტრომ საყდრისის საბადოს უძრავი ძეგლის სტატუსი? აუცილებლად მოხდება მისი გადატანა. რა ბედიელის 5400 წლის მემკვიდრეობას, რომელსაც მოძრავი ძეგლის სტატუსი მიანიჭეს? საყდრისის გადატანა ნიშნავს ძეგლის განადგურებას. რა კავშირი აქვს საყდრისის ოქროს საბადოებთან აგვისტოს 5 დღის შემქმნელებს, კობა ნაყოფიას და პაპუნა დავითაიას? ქართული კულტურული მემკვიდრეობის დაცვას გერმანელი მეცნიერები ცდილობენ. გერმანელი მეცნიერების აღშფოთება საქართველოს კულტურის სამინისტროს იმ გადაწყვეტილებამ გამოიწვია, რომლის თანახმადაც კულტურის მინისტრმა 2013 წლის 5 ივლისის ბრძანებით ქვემო ქართლში, ბოლნისის რაიონში, საყდრისის ტერიტორიაზე არქეოლოგიური ობიექტისთვის უძრავი ძეგლის მინიჭებული სტატუსი გააუქმა და მას მოძრავი ძეგლის სტატუსი მიანიჭა. გერმანელ მეცნიერებს ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებიც ეთანხმებიან და გურამოდიშარიას გადაწყვეტილების გადახედვას თხოვენ. ისინი თვლიან, რომ სააკაშვილის ხელისუფლების ყოფილი მაღალჩინოსნები და მასთან დაახლოებული პირები ოქროს მოსაპოვებლად ახალ საბადოებს იმ ტერიტორიაზე ეძებენ, სადაც მეცნიერების განცხადებით მსოფლიოში უძველესი 5400 წლის ოქროს მომპოვებელი მაღარო აღმოაჩინეს. ცოტა არ იყოს გასაკვირია, შენ თუ დისკუსია გინდა ან კითხვის ნიშანი გაქვს, რომ ეს ნამდვილად ოქროს საბადოა თუ არა, არაფერი შეეკითხო იმ სპეციალისტებს, რომლებიც აქ თითქმის 10 წელია კვლევებს ატარებენ. გერმანელი მეცნიერი საყდრისი ყაჩაღიანის საბადოსთვის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მოხსნის შესახებ საუბრობს. ქართულ-გერმანული ექსპედიცია არქეოლოგიურ გათხრებს ტერიტორიაზე უკვე წლებია აწარმოებს. სწორედ მათი კვლევების საფუძველზე მაღარო 2006 წელს ისტორიულ ძეგლთა სიაში შევიდა. მეცნიერები ირწმუნებიან, რომ საქმე ეხება მსოფლიოს უძველეს ოქროს მომპოვებელ საბადოს, რომელიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-3 ათასწლეულით თარიღდება. თომაშ ტოლნერის განმარტებით აღმოჩენიდან 8 წლის შემდეგ, 2013 წელს, კულტურის სამინისტროს მიერ შექმნილმა სპეციალურმა კომისიამ ძეგლის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის გაუქმების გადაწყვეტილება მათთან გასაუბრების გარეშე მიიღო. ცხადია, რომ ეს არის ოქროს მომპოვებელი უძველესი საბადო. შენ უნდა სცე პატივის ხვის კვლევას. თუ შეკითხვები გაქვს, დისკუსია პრობლემა არ არის. მაგრამ არავინ შეგვეკითხა რა გქონდა. ჩვენ შეურაცხყოფილები ვართ იმით, როგორც ქართველი მეცნიერები გადაწყვეტილების მიღებისას მოიქცნენ. ეს არ არის საერთაშორისო დისკუსიის სტანდარტები. კვლევის მიხედვით დაახლოებით 5000 წლის წინ აქ მცხოვრები ადამიანები ოქროს მოპოვების მეთოდს სხვა ხალხებზე საუკუნეებით ადრეფლობდნენ. მსგავსი მეთოდის გამოყენება ეგვიპტელებმა თითქმის 1000 წლის შემდეგ დაიწყეს. საქართველოს ეროვნული მუზეუმის სამეცნიერო ლაბორატორიის ხელმძღვანელი საყდრისის არქეოლოგიურ გათხრებში გერმანელებთან ერთად 2005 წლიდან ჩაერთო.
ის ამბობს, რომ კვლევების არსებობის მიუხედავად, საბადო კულტურული მემკვიდრეობის სიიდან მაინც ამოიღეს. Ჩვენ დაგვადანაშაულეს ჩვენ კვლევებში, რომელსაც არ იცნობენ და მე ამაზე ვერაფერ ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ არც წაუკითხავთ. Და არიან მხოლოდ ქართულად ქართულ ენაზე არქეოლოგიური ემაზე გათხრების ტექნიკურ ანგარიშზე დამყარებული. Ნუ ეს ცოტა არასერიოზულია. ტერიტორიაზე ოქროს მოპოვების ლიცენზიას მადნეულისა და კვარციტის შემდეგ ახლა უკვე RMG Gold Diplops. საყდრისისთვის არქეოლოგიურ კულტურული ძეგლის სტატუსის მინიჭებამ ამ კომპანიებს პრობლემები შეუქმნა. RMG Gold-ი ტერიტორიის სრულად დათვისებას დღემდე ვერ ახერხებს, რადგან ძეგლს კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონი იცავდა. ირინა ღამბაშიძის განმარტებით მათ კომპანიის წარმომადგენლებისგან არქეოლოგიური სამუშაოების შეწყვეტის სანაცვლოდ ფინანსური შეთავაზება არაერთხელ მიიღეს. Შევხვდით ჩვენ მადონაოფიას და მაშინ იყო შემოთავაზება, რომ ჩვენ გადავიხდით თანხას იმისათვის, რომ ჩვენ სამეცნიერო კვლევები გავაგრძელოთ სხვა მიმართულებით და სხვა ადგილზე. თავიდან იყო მილიონი ლარი. Dar omul este mereu gaizar, da, da, nu rad cum am dat, ha, este să te izare, nu s-a dat 2 milioane de gaizar, da. Este trebuie să cut hau de nam, așa, rom, este că sunt triste, unde cut hau de nam, acte gli agarar, este nam de net, nu este armăut generele. Rogor circuiva teritoria ze, ocrus mob obibiti samușa obis, gagrzele bit, obana opia da interesebuli martlațico. Slebisgan malobași, madneulis, generaluri directori, saheli, țină moțovis deputatis mandatis paralelurat, RMG Gold tanat figurireps. Ჩვენ ამ RMG Gold-თან დამიდასტურეთ, რომ ქონდათ კავშირი უბრალოდ როგორ? არა, არა, მაგ ახლა არანაირი კავშირი. ეს ზოგადად მენეჯმენტში, როდესაც ვიხავი, მაშინაც არ ვერეოდი. Და ყველა მიწის ძალიან კარგად. რომელი წლიდან არის, რომელი პერიოდიდან? აი, ბოლო პერიოდიდან. აი, შეიძლება ჩათვალოთ, რომ წლევანდელი წლიდან. Დღეს ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატი კობანაყოფია მეცნიერებისთვის თანხის შეთავაზების ფაქტს არადასტურებს, თუმცა არ უარყოფს, რომ საყდრისის საბადოსთვის მინიჭებული სტატუსი კომპანიის საქმიანობის განხორციელებისთვის ერთგვარი დაბრკოლება იყო. მას კი არ თავაზობდით თანხას. ჩვენ ვიძახდით, რომ იქნებ კომპანიის ხარჯზე გაკეთდეს რაღაც მუზეუმისაც იქნება იქიდან ექსპონატები გადატანილი, ან დაუშვათ იქნება ტექნიკურად მოსახერხებელი შუაში არის ბაბათი სამსეთყაზე და გაჭხერილი, ასე ვთქვა, ეს უბანი. ხო და ეხლა ტექნიკურად ხო, ანუ წმინდა ასე ვთქვა, უკვე საწარმო ასე ვთქვა, რომ მივუდგეთ მიმართულებით ხო, ანუ ძნელი იქნება მისი ასე ვთქვა, ასე დამუშავება რა. ირინა ღამბაშიძის განმარტებით, კვლევების შეწყვეტასთან დაკავშირებით მეცნიერების დარწმუნებას ნაყოფიასთან ერთად სხვა ყოფილი მაღალჩინოსნებიც ცდილობდნენ. ნაყოფია იყო, აპუნა დავითაიაც იყო, იყო ქირია, იყო დავით ქირია, ესენი ყველანი იყვნენ მაშინ მინისტრის მოადგილეები, კულტურის მინისტრის მოადგილეები იმ პერიოდში. აპუნა დავითაია გოკა გაბაშვილის კულტურის მინისტრობის დროს მინისტრის მოადგილედ მუშაობდა. დღეს უკვე დავითაიას სახელი RMG Gold-თან ღიად ფიგურირებს. ამ ამონაწერით ირკვევა, რომ კლუბ ტაძრის წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი პირი მირზა იგივე პაპუნა დავითაიაა. კლუბი ტაძარი ის კომპანიაა, რომელიც 2013 წლის 25 მარტს დარეგისტრირდა და რამდენიმე დღეში RMG Gold-თან ურთიერთ თანამშრომლობის ხელშეკრულების გაფორმებაც მოახერხა. ხელშეკრულების თანახმად კლუბ ტაძარს ტერიტორიაზე არქეოლოგიური სამუშაოების წარმოების უფლება მიენიჭა. როდესაც საკითხი დგება ძეგლის სტატუსის მოხსნასთან დაკავშირებით და ბრძოლას იწყებს კლუბი ტაძარი, რომელიც არის RMG Gold-ის ეს რა ქვია კონტრაქტორი, რომელიც აქ არქეოლოგიურ სამუშაოებს აწარმოებს, იმიტომ რომ ეს ძეგლები გაათავისუფლოს აქ ტერიტორიიდან და იმ კონტრაქტორის, რომელსაც ეს რა ქვია დამფუძნებელი არის პაპუნა დავითაი, რომელიც მე რატომღაც მას აქ გაქრა იმიდან და აღარ არის ახლა დოკუმენტებში, მაგრამ პირველ წყაროში პაპუნა დავითაიას სახელი იმაშვებოდა. ცნობილი ხდება ისიც, რომ კულტურის სამინისტროში ამ დრომდე არ იძებნება დოკუმენტაცია, რომელიც 2005 წელს მეცნიერებმა საყდრისის საბადოსთვის ისტორიული ძეგლის სტატუსის მინიჭების მიზნით წარადგინეს. მეორე მინისტრიც, რომელიც დღეს მადნეულში არის რაღაცა საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხებთან დაკავშირებული მენეჯერია თუ რაღაცა, ეს ქირია, რომელიც ესენი არიან, რომლებიც დღეს კულტურის სამინისტროში არიან, ისევე ნუ რა ყველანაირი სიციან, ხა მაგათმა მაგა დროს დაიწყო ამაზე ბრძოლა, ხო, რომ ამას სტატუსი მოხსნოდა და ესენი იყვნენ ის საზოგადოება, რომელიც კულტურის სამინისტროში მონაწილეობდა.
და ministris მოადგილეები იყვნენ, ხო? Ну, ხა რა ვიფიქრო და გაქრა ჩემი საბუთები უცებ მე არ შემიტა რა შემიტა ყველაფერი შევითან ყველაფერი დამდეთ ყველაფერი იყო წესრიგში. Კომისიის წევრების მიერ საყდრისის საბადოსთვის სტატუსის მოხსნის ერთ-ერთ მიზეზად არასაკმარისი დოკუმენტაცია დასახელდა. სადგაქრა სამინისტროდან დოკუმენტები ამ დრომდე პასუხი არ არსებობს. Თუმცა იმას რომ დოკუმენტები სამინისტროში მიიტანა, ირინა ღამბაშიძე ამწერილით ამტკიცებს, რომელიც 2005 წელს კულტურის სამინისტროსგან დოკუმენტების ჩაბარების დასტურად მიიღო. Აღმოჩნდა, რომ როდესაც კომისია მუშაობდა, აღმოჩნდა, რომ მას არ ქონდა სტატუსი მინიჭებული სწორად, ანუ არც ერთი დოკუმენტი, ჩვენ ვერც ერთ დოკუმენტი ვერ ვიპოვეთ სამინისტროში. Მაგრამ მთლიანად ეს ძეგლი ახლა არის დაცული, იმიტომ რომ მან არის არქეოლოგიური ზონა და სანამ არის არქეოლოგიური ზონა, მანამდე დაცული იქნება ეს ძეგლი. ხოლო შემდეგ უკვე სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, ისევე როგორც ეს ხდება ბევრ განუცხოეთში, როდესაც სახელმწიფოს ძალიან ჭირდება, რომ ძეგლის გადაადგილება, ანუ მოძრავი ძეგლი გახდეს ის, მოხდება ალბათ მისი გადასვლა, ალბათ კი არაუცებლად მოხდება მისი გადატანა. გერმანული ექსპედიცია ამ დრომდე ბოლნისის რაიონში მუშაობს. მეცნიერები აცხადებენ, რომ ყველანაირად ეცდებიან იმის დამტკიცებას, რომ არსებული აღმოჩენისთვის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მოხსნა და მოძრავი ძეგლის სტატუსის მინიჭება შეცდომა იყო. Ეხლა ჩავატარებთ ექსპერიმენტს ამ ნიმუშზე ოქროს შემცველობის დასადგენად. Ამას ხომ ხედავთ? აი, ამ მიმართულებით არის გამოღებული ნიმუშები პრეისტორიულ ხანაში. ნიმუშის დამუშავება იმ მეთოდით მიმდინარეობს, რასაც აქ მცხოვრები ადამიანები საუკუნეების წინ იყენებდნენ. ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ძეგლს სტატუსი შეეცვალა, საბადოში სპილენძის და არა ოქროს არსებობა გახდა. ამ მასალაში კი თომას შტოლნერი ექსპედიციის სხვა წევრებთან ერთად ოქროს შემცველობას სპეციალური აპარატით ზომავს. 8 გრამი ფიქსირდება. ეს არის ნარჩენები. ხოლო ყველაფერი, რაც შიგნით არის, შეუძლიათ სამუშაოები ჩაატარონ და მაღაროელებმა ამოიღონ. საყდრისის საბადოში ოქროს არსებობა ვერც იმ კომისიის ერთ-ერთმა წევრმა უარყო, რომელიც კულტურის სამინისტროში სპეციალურად ამ საკითხის შესასწავლად შეიქმნა. ეს კომისია არსებობდა ერთი თვის განმავლობაში. მე მივეცი გეოლოგიური დასვა და ამტკიცე, რომ ის არ იყო ოქროს საბადო, თუ კი საბადო მუშავდებოდა ექსპილენძის მადანი, ეს დასკვნა დევს. და გარდა ამისა დავდე დასვა, რომ იმ ვაჰარუში შესვლა მისი კედლების გამაგრების გარეშე არ შეიძლება, ვინაიდან სახიფათოა ადამიანის სიცოცხლისთვისაც კი. დანარჩენი უნდა გადამუშავდეს. ჩემი აზრი ასეთი. ოქრო იყოს მიღებული იქი და მოპოვებული ოქრო თანამედროვე ტექნოლოგიებით. ეს არის დაახლოებით 600 მილიონი ოქრო იქდევს დოლარის. დაახლოებით 1 მილიარდი ლარის. ოქროს საბადოს არსებობა დაგვიდასტურა კობანა ყოფიამაც. ძირითადად არის ოქრო. ბოლო შემთხვევაში ზედაფენა ოქროა და ქვებიც რო დაკინდეს რა არის კიდევ. გეოლოგიური სამუშაოებია ჩასატარებელი. გეოლოგიური სამუშაოების ჩატარება ამ ფონზე შეუძლებელი ხდება. გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. ტერიტორიაზე არქეოლოგიური კვლევების დასამთავრებლად გერმანულ-ქართულ ექსპედიციას ნებართვას აღარ აძლევენ. მათ მხოლოდ აზომვითი სამუშაოების წარმოების უფლება აქვთ და ისიც 15 სექტემბრამდე. დარჩენილი მცირე დროის მიუხედავად გერმანელი მეცნიერი თავის გუნდთან ერთად დროის მაქსიმალურად გამოყენებას და ქართული ძეგლის დაცვას მაინც ცდილობს. თუმცა არც თუ მშვიდ სამუშაო პირობებში. ჩვენ გადავიღეთ ადამიანი, რომელიც მეცნიერებს უთვალთვალებს და მათ ყველა მოქმედებას ვიდეო კამერით იღებს. მე უღებდი კლდეს, სადაც იყავით თქვენ. ეს ყმაწვილი კი მოვიდა მანქანით. აგერ მომეპარა უკნა და გადაღება დაიწყო ფარულად. და ამ შემთხვევაში ეხლა რატო არიღებთ კლდეს, რომ სადაც ჩვენ ვიყავით, ხოლმე მაშინ იღებდით, როცა ჩვენ ვიყავით? ელემენტი დაჭდა. თორე დიდი სიამონებით გავაგზავნეთ. მოდი მაჩვენეთ, რომ ელემენტი დაჭდა. ხო, მე საქმე არა მაქვს რა. ჩვენ გერმანელებთან ერთად საყდრისის მაღაროში შევედით. დერეფანში არქეოლოგიური გათხრებისას ნაპოვნი სამუშაო იარაღები აწყვია. ჩვენ 1000-ზე მეტი სხვადასხვა სახის იარაღი ვიპოვეთ ამ მაღაროში. ყველას ერთმანეთისგან განსხვავებული ფუნქცია ჰქონდა. მაგალითად, ეს გამოიყენებოდა მოპოვებული მასალის დასაფშნელად. სამხედრო ფორმაში გამოწყობილი პირი ჩვენ თვალთვალს მაღაროშიც აგრძელებს. იგი ფეხდაფეხდა ყვება და ჩვენ საუბარს კამერით იწერს. და ეხლა მე როგორც ჟურნალისტი ხელს ნიშნი შენ.
Profesiul sacmenoba și icrebi. Tato mire. მოგვიანებით ვარკვევთ, რომ ადამიანი, რომელიც კამერით დაყვება, RMG Gold-ის თანამშრომელი ნიკა გამსახურდია. მან ინტერვიუ სრულად გადაიღო. ჩაიწერა რესპონდენტებთან დასმული ყველა კითხვა და პასუხი. ჩვენ სიტუაციის გასარკვევად RMG Gold-ის წარმომადგენლობას მიუმართეთ. Გვაინტერესებდა, ვის დავალებას ასრულებდა კომპანიის თანამშრომელი და რატომ იღებდა ის არამარტო მეცნიერებს, არამედ ჟურნალისტებსაც. RMG Gold-ში ჩვენს კითხვებზე პასუხი არ აღმოაჩნდათ. Არავინ არაფერს არ იწევდა და არავინ არაფერს არ აკეთებდა. კომენტარი ეს არის ჩემგან, რომ დამანებეთ თავით შეიძლება. ქართული ძეგლის დამცველთა რაოდენობა მხოლოდ თომას შტოლნერისა და მისი გუნდით არ შემოიფარგლება. 2013 წლის 22 მაისს კულტურის მინისტრის სახელზე გერმანიის არქეოლოგიის ინსტიტუტიდან წერილი მივიდა, რომელშიც ძეგლი სენსაციურ აღმოჩენად არის შეფასებული და მისი მნიშვნელობიდან გამომდინარე გერმანელები საქართველოს კულტურის მინისტრს მის შენარჩუნებას თხოვენ. Ტერიტორია მოიცავს დმანის, როგორც ევროპაში უძველესი ადამიანის აღმოჩენის ადგილს. Არუხლოს, როგორც ადრე სამიწათმოქმედო ნამოსახლარს და საყდრის, როგორც მსოფლიოს უძველეს ოქროს საბადოს. შესაძლებელია ასეთმა მარშრუტმა მიიზიდოს ათასეულობით ტურისტი. ეს შეიძლება გახდეს პროექტი მომავლისთვის, მაშინ როცა ოქროს მოპოვება მხოლოდ თანამედროვეობის პროექტს წარმოადგენს, გრძელვადიანი პერსპექტივის გარეშე. Turistului potențialul rom nămduladă cu sâmbăși de sărțmonebla, țuieni îi copnis mogle perioadit săgmarisie aghmucinda. Tmanisidan mamaval turistebs kidoba Tomas Stolner magauzia. Germanelma kartul istoriul zeglze utschoelebs pirada duambo. Ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ოქროს მომპოვებელი მაღარო. ჩვენ გერმანიაშიც კი გვაქვს მსგავსი რამდენიმე ისტორიული ძეგლი, რომლითაც ვამაყობთ. Მაგრამ ეს გერმანულზე უფრო ძველია, ხომ? Კულტურული მემკვიდრეობის სიიდან ამოღების შემდეგ საყდრისის საბადოს მინისტრის განმარტებით მოძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა. Მოხდება ალბათ მისი გადასვლა, ალბათია რა უცებლად მოხდება. Მისი გადატანა იგივე ლანდშაფტში, სადაც აიგება, ჩვენ უკვე ნახეთ პროექტი მუზეუმის, ეს იქნება ესეთი მინიანი შემინული მუზეუმი და აი ამ განლაგება, განთავსება ამ მუზეუმში მოხდება ამ ძეგლის. Არასამთავრობო ორგანიზაციებს კითხვები აქვთ 2013 წლის 28 მაისით დათარიღებულ მინისტრის ბრძანებულებასთანაც, რომლის საფუძველზეც საყდრისის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლისთვის სტატუსის შემსწავლელი კომისია შეიქმნა. Ministrul შექმნა კომისია დოკუმენტაციის შესწავლისთვის, სტატუსის მინიჭებისთვის, დოკუმენტაციის შესწავლისთვის და უკვე გადატანისთვის საჭირო რეკომენდაციების შემუშავებისთვის. Თუ კი შენ არ იცი სტატუსის მინიჭებისას დოკუმენტაცია რამდენად გამართული იყო, რამდენად კანონიერი იყო ეს პროცესი და ამისთვის ქმნი კომისიას, ხო? Tu კი ვთქვათ კანონიერი იყო, მაშინ გადატანაზე რატო არის საერთოდ საუბარი? Წინააღმდეგობების მიუხედავად გერმანულ-ქართული ექსპედიცია ბოლნისში რჩება. Მათ მაღაროს მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე ნასახლარებიც აღმოაჩინეს. ნამოსახლარის იატაკის დონიდან აღებული მიწაც რომ გაირეცხა, იმანაც შედეგი მისცა გერმანელ კოლეგებს. ეს არის ოქრო. დამტკიცდა რომ აი ეს მოსახლეობა ნამდვილად მოიპოვებს საყდრისის მაღაროებში ოქროს და ოქროს ამუშავებს. უცნობია როგორ გაგრძელდება მეცნიერთა დავა და რა დასკვნამდე მივლენ ისინი. ცნობილია მხოლოდ ის რომ ორივე მხარეს საკუთარი არგუმენტები აქვს და ისინი ამ არგუმენტების დაცვას საბოლოო გადაწყვეტილებამდე შეეცდებიან. ასეთი გახლდათ კვირა გრიფის გარეშე. Ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირას 21 საათზე ისევ მეცხრეზე შევხვდებით.